ეს არის თვითმფრინავი, რომელიცაც მალე დუბაიდან თბილისში გამგზავრები. ეს კი ჩემი თვითმფრინავის ბიზნეს კლასის სამგზავრო სალონი, რომელიცაც დღეს ვიფრენთ. მაგრამ მოდი ამ ყველაფერს დეტალურად მოგიყვებით. მანამდე კი გეტყვით, რომ ჩემი არხის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, რომლის დახმარებითაც ძალიან ბევრი და საინტერესო ვიდეოების გადაღებას ვახერხებ. სამიდა. Მოკლედ, დუბაიში რამდენჯერმე ყოფილვარ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ვიზიტი და ეს ჩასვლა რამდენიმე მიზეზის გამო იყო ძალიან განსაკუთრებული. პირველი ის, რომ გზავრობ ბიზნეს კლასით და ძალიან საინტერესო გამოცდილება იქნება ჩემთვისაც და მე მგონი თქვენთვისაც. მეორე ის, რომ გვყავს ახალი პარტნიორი Voyager Fly Dubai, რომელიც ჩვენი პარტნიორი იქნება მომდენო პერიოდის განმავლობაში და ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეოების გადაღებას ვაპირებთ ერთად, რომელიც მოგზაურობას ეხება. დუბაიში ძალიან მაგარი თავგადასავალი ჰქონდა, რომლის ნაწილი შეიძლება Instagram-ზე ან TikTok-ზე ნახეთ, თუმცა YouTube-ზეც აუცილებლად მოდის. და ამ წამოსვლებიდან პირველი აი ეს ვიდეოა. ახლა კი დრო მოემზადოთ და ნახოთ როგორია Fly Dubai-ის ახალი ბორტის ბიზნეს კლასის მგზავრობა. წავედი. ესეც ჩემი ბიზნეს კლასის ადგილი, სადაც ახლა გემრიელად მოვკალათდები და სანამ ვიდეოს დავიწყებ და აკაურობას დეტალურად აგექსებთ, მანამდე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რადგან როდესაც 250-ს მივახწევთ, ჩემი შემდეგი ტრიპი ჩემს ერთ-ერთ გამომწერთან და Fly Dubai-სთან ერთად იქნება და ვინც იქნებ თქვენც ესეთ კომფორტულ მოგზაურობას მოგიწევთ. ხოლო რა კომფორტზეა საუბარი? მოდი ახლა დავიწყოთ. სხვათა შორის სხვანაირი ხვედების ქონია ბიზნეს კლასს. რაც შეეხება სივრცეს, საკმაოდ დიდი დამოსულობითია. აი აქ გაფეხების შესაძლებელი. ასევე აი აქ მოთავსებულია ესეთი ღილაკები, რომელთაც შეიძლება მარტო კამია, ეხლა რამდენიმე წუთი ჩაუფინდებით, მაგრამ განახებთ, რაი ესე შეგეძლია უკვე დაწვე ცოტა ხანში, რა თქმა უნდა, ბოლომდე განახეთ. ეს გლაკები ყველაზე მაგარი ფიჩერია ჩემი აზრით ამ ადგილის თვითმფრინავში, რომ იღლები და ვერ იძინებ, აი ყოველთვის რომ ვარდები ხოლმე რა, მიოცნებია ძალიან ბევრი დაძინებაზე. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი პირველი, რასაც გამოვარჩევ. მივდივართ ასაფენიზოლესკენ და სანამ აუფინდებით, გავაგრძელოთ ჩვენი პატარა ტური. აი ამ ადგილას არის მოცემული პატარა თარო, როგორც ვეხედავთ. რა შეიძლება მარცხენა მხარეს, აქ მაქვს ძალიან დიდი სივრცე, რომელსაც გამოიყენა ყოველაფერში, რასაც გაგიხარდება. აი ამ ადგილასაც ესეთი სათავსოა, ჩანთის დასადება ან რაღაც ნივთების დასადებად კარგია. ხო, ამ ადგილას არის აი ესეთ პატარა განათება პირველ რიგში და ასევე რაც ყველაზე მთავარია, მაგიდა, რომელიც ამოდის წვების დროს და გადმოდის და უკვე შეიძლება ამაზე ისაუზმო, ივახშმო და ასე შემდეგ. USB პორტი და ყურსასმენის პორტი, სადაც შეიძლება დატენო რაღაცეები, რაც გაგიხარდება, როგორც გაგიხარდება და ყურსასმენი. ყურსასმენი არის განსხვავებული. რაც შეეხება ყურსასმენს, ეკონომ კლასის განსხვავებით ბიზნეს კლასში არის უკეთესი ყურსასმენი, გაგიკვირდება და რა ვიცი, მართლა ეს ყურსასმენი დიდი პრობლემაა ჩემი აზრით ეკონომ კლასის, იმიტომ რომ აი ხან გძრება ყური და ხან ასე შემდეგ. Fly Dubai-ის წარწერით საკმაოდ ისეთი, ანუ წონა აქვს, ვერიტყვი რომ ეხა რაღაცა დიაფიანი ყურსასმენია, საკმაოდ მაგარი ყურსასმენია, რომელსაც ავარავდა დავიტოვებ, ვაინათ, რომელსაც აი ესეთი ჯეკი აქვს, უსმენ და უყურე ყველაფერს. აი რას უნდა უსმენო და რას უნდა უყურო? მაგას ცოტა ხანში როაფინდებით, განახებთ და კიდე ბევრი რამე მაქვს ანახებელი. აბა როგორ მოგწონთ ინფრენდით ესეთი იზოლირებული ბიზნეს კლასი? აი მოვიზადოთ ასაფრენად. ეგ არის, დავიძარით. წავედით, კამერა. შეგახსენებთ, რომ Fly Dubai-მ ახალი ბორტებით დაიწყო ფრენა საქართველოში, მეგობრებო, და სხვათა შორის იმასაც გეტყვით, სანამ წამებში ჰაერში ავიწევით, რომ დღეში ორ რეის აკეთებს თბილისში Fly Dubai და ასევე სეზონურად ბათუმშიც დაფრინავს. ეგ არის 3 2 1 წავედით. ბაბაი დუბაი. მე მშვიდობები დუბაის მეგობრებო, ქალაქს, რომელიც ძალიან მიყვარს, რომელიც გონია, რომ ერთ-ერთი ცენტრი არის ჩვენს რეგიონში თანამედროვეობის განვითარების და ასე შემდეგ. ძალიან მაგარი თავგადასავლები გავიარე ბოლო რამდენიმე დღეა. გავსწორდით, ესე ვთქვათ, მორჩა აფრენის პროცესი და ახლა განახებთ აი აფრენის შემდეგ აი ესე გადაწიეს ფარდები წინაც და უკანაც და ესეთი იზოლაცია გააკეთეს, ესე ვთქვათ, ბიზნეს კლასის და ეკონომ კლასის და სანამ საჭმელს მოიტანენ, მანამდე მოდი განახებთ ეკრანს და მის შესაძლებლობებს. რა შეეხება ეკრანს, საკმაოდ დიდი ზომის ეკრანი, განსხვავებით მე რაც მქენია ეკონომ კლასისგან. რა თქმა უნდა, ეკრანი არის ტაჩი, ეს უნდა გითხრათ პირველ რიგში. რა თქმა უნდა, და ეკრანი არის Full HD, ძალიან კარგი გაფართოების, იმიტომ რომ აშკარად გამოყენებაშიც ეთყობა DPI, მაღალი DPI, მაგრამ ტაჩის გარდა აქ გვაქვს ესეთი პულტი, რომელთან შესაძლებელია brightness-ის კონტროლი, ფრის აწევ-დაწევა და ასე შემდეგ. შეგიძლია უყურო ფილმებს, მოუსმინო მუსიკას, ითამაშო ჩვენს ფენას, უყუროთ ტელევიზორი, ტელევიზიას გვაქვს რა მაგარია. მაგალითად ფეხბურთი თუ გეთქვა, შეგიძლია პორტში ყარას თამაშო რა მაგალითად, იმიტომ რომ წინაზე მქონდა შეფხვევა. ესე იგი, შეგიძლია შეხვიდე ფილმებში, არჩიო შეთი საყვარელი ფირმი და მაგალითად აკვამენი, მაინც წყლის სამყაროდანაც მოვდივართ, ესე ვთქვათ, და ჩართო ფილმი. ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება ხმის ხარისხი. Thank you. ესეც ასე მენიუ მოვიდა და რამდენიმე წუთში გავეცნობით მენიუზეც გეტყვით. აუ რა кайია, ხო არ გადაო. ანუ ფილმს უყურებ ადამიანურად, ხმა გესმის, ჩემი ლაპარაკი არ მესმის და ეხლა განახეთ მოდი დაწოლის ეფექტსაც, იმიტომ რომ აი აქ თუ არ დაწექი, აბა სხვა დროს როდის.
ხო, მოკლედ თუ ფილმის კურება გინახოთ, ამოწები და უყურე. თუ არა და უბრალოდ გეძინება, ამას მოიხსნი, გადმოდებ გვერდზე, არც ადამიანს საძებნელი არაფერი. ამ განათებას ჩააშრო, აი ესე აღმოტრიალდები, პლეც გადაიფარებ და დაიძინე. და რა, თქვენ გონიათ ბოლომდე არ იწევა? აი ნახე. Სრულიად ჰორიზონტალურად გამარეობაში. ფილმის კურება კი კარგია ამ ახალ ეკრანზე, მაგრამ როდესაც ესეთი დიდი და კომფორტული გარემო გაქვს, რატომაც არა თავისუფლად შეგვიძლია ცოტა ლეპტოპში წავიმუშავოთ. ხოლო რაც შეეხება ამ ლეპტოპს, ეხლავე გეტყვით თუ როგორ და რანაირად მოხდა ჩემთან. Ამ სახურეთ რომ ბერს მოგზაურობ და კაცმარისის ადმინისტრაციის კონტენტის კეთება, მნიშვნელოვანია რომ მოქმედი დივაისები მქონდეს და Dell XPS 13 კი თავისი სიმსუბუქის სიტყელის და მოქმედობის გამო ამისთვის იდეალური ტიპია. იდეაში ეს ტაბლეტის და ლეპტოპის ჰიბრიდია, ძალიან მინიმალისტური და cool დიზაინით, ასევე სტრაფი კლავიატურით, 3.5K OLED ეკრანით, რომელიც თვალს არ სტენს და შესაბამისად შეიძლება ამუშავო ფოტოები, ამონტაჟო Instagram Reels-ები და რა ვიცი, ითამაშო კიდეც. ასევე იმის გამო რომ ძალიან თხელი და მსუბუქი ჩანს, შეიძლება ვიღაცებს მის შესაძლებლობებში ეჭვი შეგეპაროთ, მაგრამ არ შეცდეთ მეგობრებო. მე ძალიან მომწონს და შევეცდები შემდეგ ვიდეოებში სხვადასხვა დეტალები გაგიზიაროთ. აი მაგალითად ერთი, სხვა ლეპტოპებისგან განსხვავებით, ტაჩსკრინია. ისაც მეტი დეტალი გაინტერესებს ლეპტოპზე, შეგიძლიათ აღწერაში ნახოთ ლინკი და ნახოთ თუ სად შეგიძლიათ შეიძინოთ საქართველოში. ეს პატარა სპოილერი Instagram-ისთვის, ეხლა კი გავაგრძელე ვიდეოების გადარჩევა. რაც შეეხება მენიუს, გვაქვს ორი მენიუ, ერთი იქნება სასმელი, მეორე კერძები. ოპა! სასმელებში ძალიან დიდი არჩევანია, შამპანიურით იწყება, ღვინო, ვისკი, ვოდკა, ჯინი. აუ, ყველაფერი მინდა, რა кайია. რაც შეეხება საჭმელებს, სტარტერად შეგვიძლია შევკვეთოთ სალათი, ასევე შეგვიძლია შევკვეთოთ ჩიკენ კრეპი, მაშრუმ როზიტო, პასტა. მე მგონია რომ ორ მენიუს მოვითხოვ იმისთვის რომ განახოთ, ამით ვაправებ რეალურად თავეთქვი რომ აი ვიღებ ხო და თუ შეიძლება ორი სხვადასხვა კერძი რომ მომიტანოთ ხო რა. ამასობაში თან გემრიელად მივირთვევ და თქვენს გაგიზიარებთ. თქვენ გონიათ მარტო ეს არის? არა. ყვილეულით შეგვიძლია გეახლოთ, რასაც რამდენიმე წამში მოგვიტანოთ. ეხლა კი მოდი ვისაგებლოთ ბორტ კანცელებლის დახმარების შესაძლებლობით და ვთხოვოთ რაიმე საჭმლის მოტანა. So, can I take a two menu for just shooting? თუმცა თვითონავში ჭამასკა თავის მოღამი აქვს და პლუს რესტორანი ვით რო საჭმელს უკვეთავ და არჩევანით მოვაქვს, ეგ კიდე სხვადასხვაა. შამპანურიც მოვიდა. დავიწყოთ დაგემოვნება, იმიტომ რომ გემოსაც გასიჯვა ხო უნდა? გვაქვს თევზის მენიუ და გვაქვს ქათმის მენიუ, ორივე ჩემი საყვარელი, ორივე ცილები და ორივე ჯანსაღი. ამიტომ რითი დავიწყო, არ ვიცი. თევზის კი არა, იდეაში კრევეტებია. და მოდი კრევეტები დავიწყო რატომაც არა. ფაშე საკმაოდ ფრეშად შეიგრძნობა, განსხვავებით წვანე ლობიორო აქვს თან კრევეტებს, პლუს სალათი გვაქვს, რომელიც სტარტერი არის, ფოთაშორის და მე პირიქით ვიწევ ჭამას. ასევე გვაქვს ტკბილეული, დამცხვარი, რომელიც იყო მენიუში, შამპანიური, რომ დღეს ადგილზე დავლიოთ და ასევე პური, ცალკე და караკი თავისი პატარა ზეთით. ეხლა მოდი ჩიკენის დავაგემოვნოთ როგორია, ძალიან მაინტერესებს. ვა, რა გემრად გამოიყურება. ქათამის სასახა ჯობია, მაგრამ ეს დაგემრელიო. ეს როგორია? ძალიან მსუბუქია და ეგ ძალიან ასწორებს, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან მიყვარს თქვენში ჭამა, მაგრამ ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ ვერ ვერევი, სისადაც ნაჭამი ვარ ხოლმე და ვერ, მაგრამ ეს არის ძალიან ფრეში. კარგი, ახლა მოდი პირიქით გავაგზავნო და კარტერით გავსინჯოთ, იმიტომ რომ საათი საჭიროა გასამკვევის ამბავში. თან მე ძალიან მიყვარს. მოდი თვილეულის დავაგემოვნოთ და თან 1-2 სიტყვა ვთქვათ ზოგადად ბიზნეს კლასის მგზავრობაზე. რა შეიძლება ბიზნეს კლასი დაფიქდი რა შეიძლება ხალხი ბიზნეს კლასში ესე ვთქვა დამატებით თანხას ხო? მე ვთქვი რომ ძალიან მაგარია, როდესაც საქართველოში ახალი ბორტები დაფრინავენ, შარშარ მაგალითად არ დაფრინავდა არც ერთი ავიაკომპანიის ესეთი ბორტი და ყოველთვის როცა მაგალითად საზღვარგარეთიდან მოდიოდი ხომ მე გადაჯდომით ან თურქეთში ან დუბაიში, დუბაის და თურქეთის შემდეგ საქართველოსგან ძველი ბორტები იყო ხოლმე, თუმცა ძალიან მიხარია რომ ეხლა ეს ასე არ არის და დღეს გზავრობ Boeing 737 Max-ით, რომელსაც აი ესეთი განსხვავებული ბიზნეს კლასი აქვს. ასევე ბევრი სხვადასხვა აზრი მოვისმინე ბიზნეს კლასთან დაკავშირებით ჩემს Instagram-ზე და Facebook-ზე, იმიტომ რომ დავპოსტე თბილისიდან დუბაიში წამოსვლისას და მაგალითად ბევრი ამბობდა რომ არ ღირს საერთოდ ახლა დამატება გიჟები ხო არა ხართ, უბრალოდ განიკითხავდნენ სხვებს. ერთი ამბობდა მაგალითად რომ სპეციალურად ჩემი ნაცნობია, იმიტომ ყიდულოსო ბიზნეს კლასო და იმიტომ გზავრობს, რომ ამბობს რომ ნუ ჯერ ერთი ფინანსურად შეუძლიაო და მეორე ამბობს რომ ყოველი ბიზნეს კლასის ფინანსასო ჩემთვის ახალი კონტაქტები და ახალი შესაძლებლობებიაო და ამიტომ მე სხვანაირად ვიყურებ ამ თემასო. ზოგი იძახის რომ უბრალოდ მისთვის ძალიან ღირებულია დასვენება და კარგად კომფორტულად გზავრობა და თუ აქვს შესაძლებლობა რატომაც არა, ეხლა მეც ძალიან ბევრი რომ მქონდეს ყოველთვის სიამოვნებით ბიზნეს კლასის
გვიფრთენდი. თუმცა რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გემოვნების და ფინანსური შესაძლებლობების კავშირშია და მე რა ეკონომ კლასით დავფინანსდით ეს ცხოვრება და ვიფრთენდით ეს ცხოვრება, მაგრამ ბიზნეს კლასი რო ასწორებთ, მაგის აღიარებას არაფერი არ უნდა. მაგრამ დასწორებთ. რატომაც არა, მოდი ბიზნეს კლასის საპირფარეშოში შევიხედოთ. აი ესეთი პატარა მოკრძალებული, მაგრამ საკმაოდ ლამაზი საპირფარეშოა. თბილისში სუფთები უნდა ჩავიდეთ აუცილებლად. ხელდაუბანელები ხო არ ჩავალთ თბილისში რა? ეგ არის. Შუშები გვაქვს, რა ყველაზე მთავარია, წყა. და დაუბრუნდით ჩვენ ძვირფას ადგილს. მეგონი რაღაცა მოაქვს ჩვენთვის და არ იცოდი. Thank you. Ah, can I choose? Okay, I'll go to this, I think. And I'll okay, I'll take this one. Ау, вообще стоит не ухтеба, да, мара мегони агар дарча борце имен давли. Маграм дарча цвали. Рандомიმე წამში გაჟდომას დაგწერთ თბილისისკენ და ერთი რაღაცა უნდა. 25 ქვეყანაში ვარ, ნამყოფი მინიმუმ და ალბათ 80-დან 100 ფრენამდე მექნება შესრულებული და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო აირკრაფტის გამო და იმის გამო, რომ ჩემი პარაშუტი არის აქ და რა თქმა უნდა კომფორტული მგზავრობა რაც კი ოდესმე მქონია. მაგრამ უფრო კომფორტული და დასამახსოვრებელი ჩემი შემდეგი ჩამოსვლა იქნება დუბაიში, ჩემს ერთ-ერთ გამომწერთან ერთად, ანუ ის გამოიწერეთ ახლა და იმ ადამიანებთან ერთად, ვინც ტურში შემოგვიერთდება. Thank you. Thank you for everything. Bye. ესეც ასე ჩამოვედით, დავდგით ფეხი საქართველოს მიწაზე და რა თქმა უნდა, არ დაგავიწყეთ, გამოიწეროთ გიორგი დანელიას არხი და აჭიროთ subscribe ღილაკს და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს. დროებით.